გესალმებით ყველას, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ჩვენ საოცარი ამინდი გვაქვს და წამოვედით პარკში, რა თქმა უნდა, ვიხერთეთ დრო. სულ რა მუშაობს სამწუხაროდ. მაგრამ არა უშავს მამიკოსთან ერთად, მერე გამოვისერინებთ და ნახეთ რა საოცრებაა. ხო, დედა? მოვდივარ. აბა ვნახოთ მწვანე ბალახზე. თუ იქნება ბევრი ხალხი. დანიკო, შენ რა წამოიყვანე დედა, რა გიჭირავს ხელში? ვაიმე კვატი. უნდა ჩავხას, მართლა? ბურთი უნდა ითამაშო? წამო ბესოს რა ვაჩვენოთ, იცი? წამო ჯერ ის ვაჩვენოთ, რომ უნდა ჩაყვირო ყურში. ყურში თქო. მე და მამა შენ. დანი წამოდე? მან რა უნდა მან? მე ეს არის აქ სათამაშო, ვიცი? აი ესე. რა უნდა ამათა მოგიგო. აი მე ისი ჭკუისა ღმერთო. ამას ეტყობა რამე რომ ორი შვილის მამაა? არ უნდა? დამალაპარაკები. დამალაპარაკებია თუ დამალაპარაკე? დანი! მიდი რა მე. მიდი, ადი, მიდი. ადი ნელა. წავა იქეთ. მოკლედ ბურთი ვითამაშოთ? მოდი ქვა ვაჩვენოთ ჯერ ქვა. აბა ისე ჩვენე როგორ უკრავს დე? მოკლედ ბესოს ვუწყობთ ექსკურსიას. ზემოთ უნდა აი მაგაზე ხო? ბესოს ვუწყობთ ექსკურსიას. რა დღეში არიან, ამ გეს რა ეშველებათ ბესო რო წავა არ ვიცი. მართლა არ ვიცი ოღონდ. ეს ახლა გადავატყიათ. ვაი! ძიმია! ის რა? ტრიალებს ბრუნავს, ტრიალებს ბრუნავს. დაატრიალე? დაატრიალე? და იტრიალებს. ოპა! რა არ იცი, ზოგადად ამ პარკში ყველაფერი აი ფიზიკის კანონებთანაა დაკავშირებული და ხო ყველა იმას თავისი ახსნა აქვს, ხო? წამოდე? ამ სიმძიმე ქვა როგორ ტრიალობს შეხე? ნახე. წავედით ბავშვებო. აქ სკამი არის, დამტენი სკამი. ტელეფონი რო დატენო. ვა, საღა? დანი, მიდი ითამაშე ბურთი. და ხელი არა. დაარტყი, ფეხი დაარტყი. ფეხი, ფეხი, ბიძი, ფეხი. ე, მოდი, აბა წამართეთ, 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 წამართეთ. თქვენ შემოგექნეთ მე. ა, პასს მოგწონე. მოდი დაარტყი, ჩემკენ, ჩემკენ, ჩემკენ. ბესოსკენ დაარტყ. ვაი, ჩემი დონდოლა. მოდი დაარტყი აქეთ. ბესოსკენ დაარტყი. და დანიკო! დანი! ყაჩაღდე? რა ხელაზე დაურტყი? ვაი, ვაი, გაიქცა, გაიქცა. დანიკო. სასრიალოზე მიდიხარ დე? მ? მიდი, ადი. მაჩვენე როგორ ადიხარ? გაიძვრე ჟილეტი დე? გაიძვრე. გცივა? ვაიმე დედა. ვი? ვი? დანი? ბესო ქვიშაში უნდა ითამაშო? მიდი. მიდი ცესლიალდი, მოიცა და მოვიდა ვნახო როგორ სრიალებ, მოიცა. ახ, ევეკა. მე ხუთჯერ ჩამოვხტე. ხუთჯერ? დედა. უ ის დიდ მე გაყოფილი მეგონა შუაში. არა, ფართეა. რა გიშინია, დედი? ნუ გეშინია, დაჯექი, დაჯექი. აქ რა ვარ, დაჯექი. მოდი, მე მოვალ, მე, მოდი. მოდი, დედი, დაჯექი. დავაი, მოდი დაჯექი და მე ჩამოსრიალ აქ და აი აქ ხო ჩამოჯდები? ესე, მოკიდე ამას ხელი კარგად ემასე. დედა, ბაღში ხო გაქვთ სასრიალო, დე? ერთი, გაუშვი ახლა იმას ხელი, ამას გაუშვი ხელი. ერთი, ორი და სრა. მი, ოპა! რას აკეთებ, დედა? დანის უსაყვარლესი ადგილი სათამაშოდ გიждდება. აი ვიღაცა აიძონა დაიძონა ზე. ევეკოს ფეხსაცმელები აევსო კენჭებით და ბესო ბიძა ეხმარება. უთუნა! ერთი ორი ერთი ორი ერთი ორი ერთი ორი წარა წარა. ლიფტში შევიდნენ. ოხ, ზემოთ ამოვედით ეხა და კუკუ, ჩქარა ჩქარა. ჩქარა ჩქარა ქვემოთ ჩავიდეთ. ქვემოთ? ა ზემოთ? ზემოთ. ოკეი. ფუ, გული ამომივარდა. ზღვა. ზღვა არა, დედიკო, მაგი არის ხელოვნური წყალსაცავი, ტბა, რა ვიცი. მიდი, გადი დედუ. დანი, გადი. გადი დედუ. აუ, შეხედე. მე მიყვარს იქ. რა დღეში არის? სასწაული ამინდი გვაქვს დღეს, აი საოცარი, ნახეთ. საოცარი. რა ლამაზია. ნახეთ რა ლამაზია. დანი, შენ გინდა რომ გაიხედო? ჰა? ე, მოდი. აი, ე. მიდი გაიხედე დე. ხედავ? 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 დანი მას გაიწყიდა. ბიბლიოთეკაში შემოვედით. სიმშვიდეს ვინარჩუნებთ სიწყნარეს, რადგან ბუზის გაფრენის ხმაც ისმის. ჩვენ ევეკო შენი ბუშტი გოგო, აიმე რა მაგარი იუნიკორნია. მე კი არ მიყიდეს ბუშტი. ოი, შენზე არ მიყიდეს. ხო, მე არ მიყიდეს და დანიელას ვინ აყავს დედა? დანიელას ვინ აყავს დედა? რა ქვია მას? ავოლეტი. ავოლეტი? და წითელი თვალები. ვაუ, სასწაულია. და იცი? როგორ მოხდა? ამაზე ბუა. ბუ ბუ ბუ.. რაზე როგორ მოყვება, ვიცი? აბოლატი ბუა. ბუა არის. მარჯვნივ წავიდეთ და ესე ავიდეთ. ბესო გოგოებთან ერთად დავტოვე სახლში ეხლა და გამოვიარე სასუვლაკეში, რომ ბესოს გავასინჯოთ სუვლაკი. რადგან ძალიან აინტერესებს აქაური ანუ სუვლაკი ნაჭამი აქვს, უბრალოდ საბერძნეთში არ აქვს ნაჭამი. აქაური მაინც უცხოა. ხო და ვუყიდე ქათმის, ღორის და კარტოფილი ვიყიდე კიდე. იქნებ გოგოებს მოუნდეთ ჭამა, სახლში მაქვს გაკეთებული საქონლის მხოლოდ სუბი, ქათმის სუბი, ქათამი ჩაშუშული, რა ვიცი რაღაცას შეჭამენ. ხო და ნაყინს შევპირდი. ნაყინს გიყიდით თქო. ხო და მივდივარ ეხლა ნაყინის საყიდლად. ესეთი ამბები გვაქვს. გართობა და დროს ტარება კარგია, მაგრამ შეკვეთებს გვერდზე ვერ გადავდებთ, ესეც ბენტო ტორტი. ხვალისთვის უნდა წაიღონ, სხვათა შორის TikTok-ზე რომ ავტვირთე ვიდეო, ასე დამიწერეს 1+1-ო უდრისო ორსო და არა სამსო. და გამეცინა. ხო და ესეც ყუთში და ესეც კიდე შეფუთული ესე გამოიყურება. აქედან ეხლა დაგემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ ვლოგში დროებით..